ამიტომ როგორც ვიცით ინგლისს ახტემი წარმოიქა დიდი ათასკადი საგარანგან კოსმოსში დიდი ათასკადი წარმოიქა არა ინგლისს ახტემი თუ ჩვენი გალაქტიკა გალაქტიკა თქვენ და კოსმოსია ანუ გალაქტიკა საფეთკადი საგანი ერქმება ოღონ გალაქტიკაზე დიდი რაღაცა არის ერთი ასეთი რაღაც მერტის ანავარსკოლები არის დიდი ძალის ანავარსკოლები რომელიც 7 ვარსკოლისგან იქნება ამე ფიზიკის მასწავლებლებს ვაჯობი აბა რამდენი პლანეტაა დედამიწაზე? დედამიწაზე არ არის პლანეტა. დედამიწაზე არ ორბიტას. დედამიწა უბრალოდ პლანეტაა. ეს არის 13000 კილომეტრი. მას ყავს და უფრო საინტერესო მას ყავს ერთი მეტეორი სახელად მთვარე 3500 კილომეტრი. მისი ორბიტული დიამეტრი წყალობით მისი უჯრედები არის ვარდება. ამიტომ შახლაში ხდება ორი ადამიანი და ორი ადამიანის უჯრედი ადამი უჯრედზე იხმარება ჩვენ თქვენ ბზე ადამი უჯრედი მათემატიკაში ქართულში გვყავს მაგრამ ქართული ამას შემოეცავს ადამი უჯრედები მორძის იქ ორი ლაპარაკი რადგან ხელები გაგეწელებათ ხოლო პირში რაღაც გაბრუებას იქნება როგორც წილის ამოღების დროს ამიტომ ლაპარაკი არ შეგეძლოთ ამიტომ მაგრამ თქვენ შეგეძლოთ მორძის ამბანით მიმართოთ მეორე ადამიანს ან მორძის ამბანი კავშირსაც იწვევს კოსმოსში რადგან იქ უზარმაზარი მაგნიტური ველები ტალღები ოღონდ ასეთი ვარსკვლავი ოღონდ ეს მხოლოდ ხუთ შავხვრელთან წარმოებული როგორიც ჩდება ასეთი ვარსკვლავების საფეთკებისაგან ეს არის სერუსი არსუსი პოლუსი ლორნი და წითელი გიგანტი მაგრამ აქ არ არის არანაირი თემა პლაზარსა პლაზარის შესახებ და პულსარის შესახებ პულსარი და პლაზარი გიგანტური ვარსკვლავები არიან რომელიც გიგანტური წყლის რეზერვუართან არიან გაერთიანებული მათ შეუძლია თავისუფლად გახლეჩვა ყველაფრის ამიტომ ეს შავხვრელზე დიდები არიან მის რგზე უზარმაზარი ღრუბლები არიან შემოცული ამიტომ ის ულამაზესია ახალ ქვეყნად კოსმოსში ყველაზე დიდი ობიექტი რა არის კოსმოსში ყველაზე დიდი ობიექტი არის არვენდო კლარ ფაიერ დენენდო ეს ალვერდო კლარ დოვერ ფენერდო აი ასეთი აი ასეთი უცნაური ფენომენი სახელი ხსენება არ გამახსენდება რადგან ძვირს დავიმახსოვრ ეს არის ყველაზე დიდი ასოციური წარმომადგენელი მაშინ ჩაეტევა ყველა გალაქტიკა ღმერთის თანავარსკვლავედი დიდი დათვის თანავარსკვლავედი ვარსკვლავები წყლის რეზერვუარები და გალაქტიკებზე დიდი რაღაცეებიც ან ფერდო ტოლვარა გრეტო ფაიერა დონა ალისა ასევე სატურნის მაგვარი ობიექტი გერენო ეს კი გალილეო წააგავს იუპიტერის მესამეთან გზას 400 წლის წინ ტელესკოპში გალილეო გალილეიმ გაიხედა მან შეამჩნია იუპიტერის მესამეთან აღმოსავლის სახელად გალილეო ის იუპიტერთან იყო სახელი არ ერქვა მეტავს მაგრამ ამის შემდეგ როცა ის გარდაიცვალა გალილეო გალილეი დაარქვას მის სახელს ამიტომ მას გალილეოს უწოდებენ ახლა და ის დაახლოებით ამდენი კილომეტრია 5500 კილომეტრი ეს მთვარეზე დიდია შეუძლია 50000 კილომეტრის განადგურება ანუ ნეპტუნი 50000 კილომეტრი ურანი 51000 თითქმის დაშორება არის კეგული სხვა რადგან ურანი 1000 კილომეტრით უფრო დიდია ამიტომ განსხვავებას ვერ იგულისხმებ მაგალითად ჯესი თქვა რაღაცა არის ჯესი აგი და ასე ჯესი ამბობ რაღაც უცნაურ მითოლოგიას როგორც ვახსენე მორძის ამბანში შედის ზაღლურიანა ოღონდ ამისთვის ის არის პიროვნება საჭირი რომ საჭირი კოსმოსში ცხოველი არ გაფრინდება მაგრამ გაფრინდა 10 ცხოველი კოსმოსში თუ 11 მგონი 11 ოღონდ მე-11 ზაღლი კოსმოსში დაეღუბა ზაღლები გაფრინდებიან კოსმოსში უბრალოდ მათ უშვებენ ეკრანზე უშვებენ და ზუსტად ამოწმებენ ისინი ზაღლები რას ჩაიდა ამიტომ კოსმოს ამოწმებენ ზაღლი კოსმოსში უცნაურად დაფრინავს როცა მას უშვებ შემდეგ კი ისევ რაკეტაში ბრუნდება ის შემოივლის 70000 კილომეტრი ხოლო შემდეგ დაბრუნდება რაკეტაში და ისევ დედამიწაზე დაბრუნდება ზაღლი კი დაახლოებით აი ამდენი წლით შორდება დედამიწას სამი წელი დიდი რაოდენობა ამიტომ
წევს იუპიტერის გრავიტაცია იმხელა რომ თქვენ იქ სანამდე აიწევთ ხართ ხუ დედამიწას დაფარათ აი იქამდე აიწევთ რადგან მასზე არის უზარმაზარი ირმის მაგვარი რადგან ეს ჩვენი გალაქტიკის ირმის ახტომის წარმოქმნა ხო და მორძეში ცოტა შეტანილია ლათინური და ბერძნული. ლათინური და ბერძნული კი ეგვიპტურენ აწააგავს. ეგვიპტე ლათინური, ბერძნული, ეგვიპტური უცნაური ენები კარგად ჟღერს, ამიტომ და ესეც არის, ამიტომაც არის შეტანილი. ამის შედეგად იქნება რაღაც ეგვიპტურის მაგვარი. ეს კი შეტანილია სფინქსში. ესე იგი, რომ გაიგო სფინქსთან და მიხვიდე. სფინქსი არის უზარმაზარი ლომისავიანი ქანდაკება, რომელიც ყოველ 2000 წელში იცვლის ფორმას. ამის შემდეგ ამხოლოდ ამის შემდეგ კი უბრუნდება თავის ფორმას. ის მხოლოდ 2000 წლის შემდეგ უბრუნდება თავის ფორმას. ამიტომ თუ თქვენ ამ თუ სფინქსთან მიიხვათ, ოღონდ ამისთვის საჭიროა ლომის გიგანტური თავი, სახელა სფინქს. თუ სახელი შეიცვალა სფინქს ოლრონდელ, ეს უცნაურია, რადგან სფინქს ოლრონდელი ნიშნავს ყველა სახეს. ბოლოს კი ყველა სახე ჩდება, ესე იგი თქვენ ესე იგი რაღაცა ამფიბიური ხდება და სხვა პლანეტას ეჯახება მეტე სხვა პლანეტას ეჯახება ასტეროიდი არის ასტეროიდი კომეტა მეტეორი ყველაზე დიდია მეტეორი არის 10 კილომეტრიანი მეტეორები ოღონდ ასეთი მეტეორები პლანეტას არ მიგრძნა ხო გამახსენდა ეს მარსის ობიექტები არის ერთ ოღონდ ეს ბრალარტო კერმენ ის ყელის მაგვარია და რაღა გვალი არა უბრალოდ დაფრინავს დაახლოებით 23 კილომეტრია შეუძლია განადგუროს 223 კილომეტრის რადიუ ამიტომ ეხა აქ რომ ჩამოვარდეს ის თავისუფლად განადგურებს ყველაფერს აქედან ის გაგრძელდება და აქედან ეს გაგრძელება მთელ საქართველოს განადგურებს 226 კილომეტრიან ნახევარს უზარმაზარი რიცხვი ეხა მაგრამ სხვა გვარად ტიტანი დაგვეჯახება ესე იგი ტიტანი მთელ დედამიწას განადგურებს რადგან ის 5500 კილომეტრია დედამიწა 13000 ამიტომ მას თავისუფლად შეუძლია განადგუროს 50000 კილომეტრზე მეტი რადგან 5000 კილომეტრის აფეთქების შედეგად 50000 კილომეტრზე გადის ქვიშის ცეცხლოვანი რადიო და ამით მდინარის ამორქვევები ვულკანების ამორქვევები და გეიზერების მიმართვა მიწისძვრები და ყველაფერი ხდება ოღონდ ეს უფრო მეტად მთვარის დროშია გაწევრიანებული კიდე ბევრი ვიცი ყოჩა შენ მიუკვიდი გასტანა